ახალი კორონავირუსი COVID-19-ის ორი ახალი შემთხვევა დაფიქსირდა კარანტინის ზონაში. 70 წელს გადაცილებულ ორ ქალს ვირუსი დღეს დაუდასტურდა. ერთ-ერთი ქალბატონი ბოლნისის მუნიციპალიტეტიდან არის, რომლის ინფიცირებაც სავარაუდოდ აზერბაიჯანიდან შემოსულ მოქალაქეებთან კონტაქტს უკავშირდება. რაც შეეხება მარნეულში მაცხოვრებელ ქალს, რომელსაც ახალი კორონავირუსი COVID-19 დღეს დაუფიქსირდა, მიმდინარეობს მისი ინფიცირების წყაროს დადგენა. 29 რიცხვში შემოყვანილია პაციენტი ავერსის კლინიკიდან საღამოს დაახლოებით 11 საათისთვის საეჭო COVID ინფექციაზე. გამოხატული ორმხრივი პნევმონია სუნთქვის უკვარისობით, დადასტურებული რენტგენოლოგიური და კომპიუტერული კვლევებით. რამდენადაც ფორმაციდან ირკვევა, ავერსის კლინიკაში ეს ქალბატონი შეიყვანეს დღის პირველ საათზე. დაახლოებით ახლა შეიძლება წუთები შემეშალოს, მაგრამ ეს დრო იყო. იქ შესაბამისი კვლევების შემდეგ დასმული დიაგნოზით ჩვენს კლინიკურ მენეჯერთან შეთანხმებით პაციენტი გადმოიყვანეს ჩვენთან. იმიტომ რომ ანალიზი გაკეთდა მხოლოდ და მხოლოდ გუშინ, დღეს დილით მივიღეთ დადებითი პასუხი COVID ინფექციაზე. ჩვენთან მიმდინარეობდა მკურნალობა პნევმონიის გამო, დაწყებული იყო სრული კომპლექტით მკურნალობა. ქალბატონის მდგომარეობა დასტაბილურდა კლინიკურად, იმყოფებოდა ბოქსირებულ პალატაში დაკვირვებისა და მკურნალობის ქვეშ. რაც შეეხება მეორე პაციენტს, 79 წლის, გადმოყვანილი არის ბოლნისის კლინიკიდან, სადაც რამდენადაც მე ვიცი, შემოვლის დროს ექიმებმა დააფიქსირეს მაღალი ცხელებით ბინაზე. გადააიყვანეს ბოლნისის კლინიკაში და იქიდან ასევე ჩვენთან შეთანხმებით გადმოიყვანეს ჩვენს კლინიკაში. შემოსვლისას 38 ნახევარი სიცხე, სუნთქვის უკვალისობა, აქაც ორმხრივი პნევმონიით გამოიყურებოდა ეს ქალბატონი და დატვირთული ანამნეზიც არ აქვს ჯანმრთელობასთან დაკავშირებული. უკან ბაქოდან ჩამოსულ ქალბატონთან. რამდენადაც ხვდები, ეს ყველაფერი უფრო გართულა ამ დღესასწაულ. არა, ერთი ბოლნისიდან არის, ერთი არის მარნეულის ცხოვრები. ეხლა არის გადაყვანის პროცესი, ფორმასები გამზადდა და შეთანხმებული სასტრაფო დახმარების ბრიგადა აქ არის და წუთი-წუთზე გადაიყვანენ ორივე ქალბატონს აქედან. მე მაგის პროგნოზს ვერ გავაკეთებ, მაგრამ ჯერჯერობით რაც ახავართ, ეს არის პირველი დადასტურებული შემთხვევები ჩვენთან. ძალიან ბევრი პაციენტი შემოდის, მაგრამ ეს პირველი დადასტურებული ორი შემთხვევა, მხოლოდ და მხოლოდ დღევანდელ რიცხვში 31 მარტს. აქამდე ჯერ დადებითი არ ყოლი არც ერთი. ორივე მოქალაქე სპეციალურმა ბრიგადამ მარნეულის საველე ჰოსპიტალიდან თბილისში გადაიყვანა.